დღეს ამბების პირველი სტუმარი ლელოს ერთ-ერთი ლიდერი ანა ნაცვიშვილი იქნება, ის უკვე მზად არის დღეს ამბებში ჩასართველად. მოგესალმებით ქაპიტონო ანა, მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ ეტაპობრივად შევთავაზებთ მაყურებელს პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ განცხადებებს, მათ შორის შევთავაზებთ ოპოზიციის განცხადებებსაც და მართველი გუნდისაც, თუ რა თქმა უნდა ისინი მოისურვებენ და იკავონ ტრიბუნა და უპასუხონ სალმეზურაბიშვილის კრიტიკულ და მწვავე განცხადებებს. ახლა ვუსმენდით ჩვენ სალომე ზურაბიშვილის განცხადებას ივანიშვილისადმი. არანაკლებ მწვავე და კრიტიკული იყო ის ირაკლი კობახიძისადმი და ზოგადად საქართველოს მთავრობისადმი. რა განცდა დაგრჩათ დღეს? მან შექმნა და ანონსა ერთგვარად სამუშაო ჯგუფისაც. რისი თქმა უნდა და სალომე ზურაბიშვილს დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან? მაგრამ პირველ რიგში მადლობა ამ ჩართვისთვის. საქართველოს პრეზიდენტს დღეს ჰქონდა ძლიერი და ზუსტი გამოსვლა. მე მქონდა მოლოდინი იმისა, რომ ის ამ ტრიბუნას გამოიყენებდა საქართველოს მოქალაქეებთან ძალიან გულწრფელი, ღია და ზუსტი საუბრისთვის, იმის თაობაზე, თუ რა ჭირს ჩვენს ქვეყანას, რა არის იმის მიზეზები, რომ მოქალაქეები ცუდად ცხოვრობენ. მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ ეს ის ცხოვრების ხარისხი არ არის, რასაც ადამიანი იმსახურებს და რაც ამ ქვეყანაში შესაძლებელია, რომ ადამიანს ჰქონდეს. მაგრამ რატომ ხდება ასე? რატომ? იმიტომ, რომ ძალაუფლება არის მოწყობილი მახინჯი სისტემით, ვიტყვი პირდაპირ ასე. და ამ მახინჯის სისტემის ცენტრში დღეს დგას ოლიგარქი ივანიშვილი. ამიტომ ამის თქმა მოქალაქეებისთვის უმაღლესი ტრიბუნიდან, სახელმწიფოს მეთაურის მხრიდან, დეტალური ანალიზი იმ მიზეზებისა, რატომაც ადამიანები ცუდად ცხოვრობენ, რატომაც ადამიანები იზოლებული არიან ეს ქვეყანა დატოვონ, რატომაც ადამიანები დღიდან დღემდე როგორ მიატანონ თავი, ამაზე არის მთელი ენერგია გადართული, ერის იმის ნაცვლად, რომ შექმნაზე, განვითარებაზე, ერთად რამის კეთებაზე იყოს ჩვენი ენერგია, ხო? აი ამ მიზეზების ძალიან ზუსტი და ძალიან კომპლექსური ანალიზი წარმოადგინა დღეს პრეზიდენტმა, მაგრამ რაც მნიშვნელოვანია, ის არ გაჩერებულა მიზეზების ანალიზთან. მან ისაუბრა, რა უნდა მოხდეს და რა არის გასაკეთებელი. მათ შორის ძალიან სწორი აქცენტი დასვა იმაზე, რომ როგორ აპირებს ოლიგარქიული ხელისუფლება, ხელისუფლება, რომელმაც წელიწად ნახევარი გაფლანგა ანტიევროპულ რიტორიკასა და ანტიევროპულ საქმეში, რუსული კანონის მიღებაში, რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენაში და ასე შემდეგ. აი ეს ხელისუფლება გასცენ ხალხს პასუხი, როგორ აპირებენ ევროპაში შეიყვანონ ეს ქვეყანა. და საქმეც ამაშია, ლელო დიდი ხანია მოქალაქეებს ღიად ვეუბნებით, რომ არ აპირებს ეს ხელისუფლება, საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, არავის არ დავიწყებია, რომ სულ რამდენიმე თვის წინ ამ ქვეყნის მეორედ გასაბჭოებას აპირებდნენ რუსული კანონის მიღებით. ლელოს არასდროს შეუმსუბუქებია და შეულამაზებია ის უმძიმესი გამოწვევები. დღეს პრეზიდენტმა ტრიბუნიდან ისაუბრა ჰიბრიდულ ომზე და როგორ იყენებს რუსეთი თავის მოქალაქეებს, აქ რომ ცდილობს ქართული ოცნება, რომ ტურისტებად შემოგვასაღოს რუსეთის მოქალაქეები. დიახ, რუსეთი არის საქართველოსთან ჰიბრიდულ ომში მყოფი ქვეყანა, რომელსაც ოკუპირებული აქვს ქვეყნის 20%, რომელიც მუდმივად ცდილობს, რომ იარაღის ძალით თუ ჰიბრიდული ომის სხვა მეთოდებით ამ ქვეყნის სუვერენიტეტი დაასრულოს, შეარყიოს და შეასუსტოს კი არა, დაასრულოს. და აი ამ ჰიბრიდულ ომში ის იყენებს ბევრ ინსტრუმენტს და ქართული ოცნება ამ ინსტრუმენტებს ნაცვლად იმისა, რომ უპასუხოს ამ გამოწვევებს, რაც იყო ლელოს მიერ მომზადებული საქართველოს დაცვის აქტის 9 კონკრეტული ნაბიჯი, რომელიც ამ გამოწვევებს უპასუხებდა. ამ აქტის მიღების ნაცვლად ან თავისი ალტერნატივის მომზადების ნაცვლად პირიქით აკეთებენ, გახსნილია ამ ქვეყნის კარი და არანაირი უსაფრთხოება და არანაირი ზომები იმისა, რომ რუსული ეკონომიკური ექსპანსიის წინააღმდეგ, რუსეთის მოქალაქეების უვიზოდ და უკონტროლოდ შემოსვლის წინააღმდეგ, ქართული მიწის ოკუპანტებზე მიყიდვის წინააღმდეგ, არანაირ ზომებს ეს ხელისუფლება არ იღებს. ეს არის ძალიან სახიფათო უმოქმედობა, დანაშაულებრივი უმოქმედობა ხელისუფლების მხრიდან და პრეზიდენტმა ამ ყველაფერს დღეს ძალიან ზუსტი და სწორი სახელები დაარქვა და ძალიან ზუსტად და სწორად მონიშნა ამ დანაშაულებრივი ხელისუფლების ცენტრში ოლიგარქი ივანიშვილი.
კებატონ ხალტონო ანა გარდა საქართველოს ხელისუფლებისა ქართული ოცნებისა ანტიდასავლური ნაბიჯებისა პრორუსული ნაბიჯებისა და ასე შემდეგ ერთ-ერთი მთავარი ადრესატი პრეზიდენტის მიმართვაში იყო ოპოზიციაც გარდა იმის ერთი რომ საქართველოს პრეზიდენტი ამბობს რომ საკოორდინაციო ცენტრს არსებს ამაზე მინდა კითხოთ როგორ გაიგეთ ეს განცხადება პრეზიდენტის ეს გზავნილი მაგალითად კობახიძემ თქვა რომ ოპოზიციური პარტიის დაარსება და ანონსაო საქართველოს პრეზიდენტმაო თქვენ როგორ გაიგეთ და მეორე მიმართვა ოპოზიციას დაასრულეთ ერთმანეთის ლანძღვა და დაიწყეთ ერთად მუშაობა პირველი ნაწილი დავიწყოთ ხალბატონო ანა თქვენთვის რას ნიშნავდა პრეზიდენტის გზავნილი საკოორდინაციო ცენტრის დაარსების შესახებ პრეზიდენტი პოლიტიკაში რჩება მაშინაც კი როდესაც მას ვადა ამოეწურება პირველ რიგში დღეს საქართველოს სახელმწიფოს წინაშე არ არსებობს იმაზე უფრო დიდი პასუხისმგებლობა და შესაძლებლობა ვიდრე არის კანდიდატის სტატუსი რომელსაც უნდა მოყვეს სრულუფლებიანი გაწევრიანება ევროკავშირში და ჩვენ არაერთხელ გვითხრეს დამარცვლით წერილობითი დოკუმენტის ხაზგასმებით ჩვენმა მეგობრებმა და სტრატეგიულმა პარტნიორებმა გუშინაც მათ შორის ევროკავშირის ელჩმა რომ ამ გზის გასაღები არის რეფორმებში. არ იქნება რეფორმები, სამწუხაროდ არ იქნება წინსვლა და საბოლოოდ ამოცანა ხო ის არის, რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად გავხდეთ წევრი. ქართული ოცნების ამოცანა არის საქართველოს გაყინოს კანდიდატის სტატუსზე, იმიტომ რომ არანაირი რეფორმა სინამდვილეში ისინი არ გეგმავენ. მთელი მათი ეგრეთ წოდებული გეგმები ამ ცხრა რეფორმის განხორციელების მე თქვენს ეთერებშიც არაერთხელ ვისაუბრე ამის შესახებ ჯერ ერთი რომ შინაარსობრივად არის დაცლილი მთელი იმ შინაარსისგან რასაც ევროკავშირი ელოდება არანაირი რეალური რეფორმების შინაარსის არ ატარებს და მეორე უმნიშვნელოვანესი ეს არის უვადო პროცესი არანაირი ვადები იქ არ წერია დეოლიგარქიზაციის გეგმა მაგალითად შეგიძლიათ ნახოთ ხო უვადოა ეს პროცესი არ არსებობს იქ კონკრეტული დრო ეს არის თავარი სამხილი იმისა რომ ეს ხალხი აპირებს რომ ეს პროცესი უბრალოდ ზა გაურკვეველ გუნდოვან დროში არა კონკრეტულ და შინაარსში არა დაკონკრეტებულ რაღაც სამუშაო იმიტაცია შექმნან ფორმატების. თქვენ იცით რომ ლელო არის პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი ოპოზიციური ძალა, თუმცა იმედი მაქვს რომ სხვა ოპოზიციური ძალებიც გააკეთებენ ამას. ჩვენ დავწერეთ თქვენი მეშვეობით საზოგადოებას წარუდგინეთ ძალიან დეტალური გეგმა 100-ზე მეტი ჩაშლით, ხო, ეს 9 რეფორმა რას გულისხმობს? ინსტიტუციური მოწყობის დონეზე, კანონის დონეზე, პრაქტიკის დონეზე, პოლიტიკის დონეზე და ასე შემდეგ. ჩვენ ამ გეგმას ძალიან ინტენსიურად გავაცნობთ საზოგადოების ყველა დაინტერესებულ ჯგუფს და ცხადია, რომ გაგვეხარდება ამ შინაარსის ირგვლივ მსჯელობა. ლელო იყო ყველა ინფორმატში, სადაც გარკვეული შანსი მაინც ჩანდა რომ ევროპული საქმე გაკეთებულიყო და რეფორმები და რა თქმა უნდა პრეზიდენტის მიერ დაანონსებული ეს ფორმატი განაკარტულ მოცმობ ვერ გაიგო განაშინაარსის ახლა კობახიძეს არა სხვებს შესაძლოა კი კობახიძეს არა აქვს შინაარსიდან აზრის გამოტანის პრობლემა უბრალოდ არ უნდა მას რომ ეს შინაარსი გამოიტანოს აქ არანაი პარტიაზე არ უსაუბრია პრეზიდენტს მან თქვა რომ აი ამ ევროპული დღის წესრიგის ირგვლივ მნიშვნელოვანია ისინი მაინც კონსოლიდირდეთ ამ შემთხვევაში ქართულებს მისგან ამის მოლოდინი რომ არა აქვს ეს ის გამოსვლაში ჩანდა მაგრამ ოპოზიციის შიგნით ვინც ვაცნობიერებთ პასუხისმგებლობას რამ ხელა შესაძლებლობა მოგვეცა და რომ ამ შესაძლებლობის ხელიდან გაშვება დაუშვებელი ამბავი იქნება ქვეყნისა და ისტორიის წინაშე რომ აი ამ 9 რეფორმის ამ ევროპული შინაარსის აი ამ ძალაუფლების მახინჯის სისტემის ჯანსაღი სისტემის ჩანაცვლების პროცესში იყოს დიალოგის პლატფორმა და რა თქმა უნდა ყველგან ით უმეტეს როდესაც ეს ოპოზიციის გამაერთიანებლის როლს იღებს საქართველოს პრეზიდენტი იმიტომ რომ ეს არა დიალოგის პლატფორმა აბა როგორ კიდევ ერთხელ ამას სუბსტილობს ქართული ოცნება რომ ყველაფერი ჩაკეტოს როგორც პარტიულ დღის წესრიგებში იმიტომ რომ მათი ნაჭუჭი აი ესეთი ვიწროა ისინი სამყაროს აი ესე უყურებენ საკუთარი პატარა ნაჭუჭით და ფიქრობენ რომ სხვა მხოლოდ საკუთარი ნაჭუჭით უყურებს ჩვენ არ უყურებთ ამ პროცესს პარტიულ პრიზმაში ჩვენი ქვეყნის წინაშე არის ძალიან მნიშვნელოვანი გზა ამ გზას გავივლით თუ გადავდგამთ 9 ნაბიჯს. აი ეს ნაბიჯები კონკრეტულად როგორ უნდა გადაიდგას?
ამის ირგვლივ კონსენსუსს და კონსენსუსის მისაღწევად დიალოგს და დიალოგამდე კიდე ყველამ რო საკუთარი ხედვა და პერსპექტივა მოვალ. ეს არის პროცესი. აი ხო თქვენ რო გააჩეროთ ნებისმიერი ადამიანი, გეტყვით უკვე იმდენად კარგად არის ეს საკითხი დოკუმენტირებული და ზედაპირზე ამოწეული, რომ სასამართლოში არის კლანი, რომ ქვეყანას მართავს ოლიგარქი. მაგრამ პოლიტიკური მსჯელობა და გამოსავალზე შეთანხმება, რომ როგორ ვაკეთებთ დეკლანიზაციას, ეს მარტივი არ გეგონოთ თქვენ. შეუძლებელი კი არ არის ამის მაკი არ მინდა ლელო ძალიან კონკრეტული შეხედვა აქვს ამის. კი ბატონო, ქალბატონო ანა. სას რა ხედვა აქვს? კიდევ სხვა რა ხედვა აქვს? ქალბატონო ანა, მეორე ნაწილს რომ დაუბრუნდეთ, რომ დროში მოვასწროთ. კი ბატონო, გასაგებია. მეორე ნაწილს, რომელიც ეხებოდა ოპოზიციის სადმე მიმართვას, მიმართავ ოპოზიციას დაასრულეთ ერთმანეთის ლანძღვა, გინება და ერთმანეთთან დაპირისპირება, რომელიც საზოგადოებაში უიმედობისა და ნიჰილიზმის გამღვივებელია. თქვა სალომე ზურაბიშვილმა ტრიბუნიდან, სადაც ბოლოჯერ გამოვიდა. აი ამ განცხადებასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? მე ვერ მოგიწოდებთ რომ გაერთიანდეთ თუ დაიშალოთ, მაგრამ გეუბნებით რომ ეს ყველაფერი უნდა დასრულდესო. ჩვენ ვისმენთ ხოლმე ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან, ხშირად მათ შორის ლელოს მხრიდან, რომ ვერ წარმოუდგენია თანამშრომლობა ამ პარტიასთან, სხვა პარტიების მხრიდან რომ ვერ წარმოუდგენია იმ პარტიასთან, ძირითადად არის ხოლმე ნაციონალური მოძრაობა. აი ამ მიმართვის შემდეგ შეიცვლება დამოკიდებულებები? თანამშრომლობა დროს გამონახავთ, ენას გამონახავთ? მე ვეთანხმები პრეზიდენტის სამსულის კვეთებას, მეც პირადად ძალიან ხშირად მივხვდებით იმას, რომ ბევრი მაქვს სათქმელი და შეიძლება ბევრი რამ კონდეს შესახსენებელი კოლეგებისთვის ოპოზიციის პარლამენტში, პარლამენტის გარეთ და ასე შემდეგ. ოპოზიციის შიგნით ეს დაძაბულ საუბრებს მე ვერიდები კამერასთან და კამერის მიღმაც. რატომ? იმიტომ რომ ჩემი ღმარწმენით საზოგადოების დაკვეთა ეს არ არის. ეს ძალიან სხვა რამეა, ოღონდ მაკა უნდა დავაზუსტო, ვიდრე იგივე ვთქვათ ხედვებზე დისკუსია, იმიტომ რომ კამათში თუ ეს კამათი საგნობრივია და მისი ამოცანა არის უკეთეს მოდელზე შეჯერება, პირობითად ვამბობ ისევ კორუფციას, როგორ შევებრძოლოთ, ხო? თუ მე და თქვენ არ ვისაუბრებთ, რაღაცებზე არ ვიკამათებთ, ხო, ვერ მივალთ წორ მოდელამდე, რომელიც ყველაზე უფრო დააზღვევს საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, რომ მილიონობით ლარი არ მიედინებოდეს ჩინოვნიკების ჯიბეებში და ამის ნაცვლად მიედინებოდეს პენსიებში, მიედინებოდეს ახალგაზრდების დასაქმებაში, მიედინებოდეს სხვა ჯგუფებისთვის კეთილდღეობის უზრუნველყოფაში, ხო, რაც არის ლელოს მთავარი ამოცანები. ამ კამათს არ მგონია რომ პრეზიდენტი გულისხმობდა, ეს კამათი ვფიქრობ რომ ძალიან ნორმალურია, მით უმეტეს საარჩევნო წელს. აბა როგორ უნდა გაიგოს ამ მრჩეულმა ვის რა ხედვა აქვს და ვის გამოუცხადოს ნდობა? მაგრამ აქ ტოქსიურ დაპირისპირებებზია საუბარი, რომელსაც არანაირი საჯარო სიკეთე არ მოაქვს. ამ მრჩეულისთვის არანაირი სიკეთე არ მოაქვს, გარდა იმისა რომ არ ვიცი ზოგჯერ შეავსოს საინფორმაციო ბადე ან კარგი რეიტინგი დაწეროს გადაცემა. მე არ მომწონს ეს, არასდროს არ მომწონდა, ამიტომ ამ სულისკვეთებას მე სრულად ვიზიარებ. ლელო არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არ ესხმის სხვა პოლიტიკურ ძალებს თავს. ეხლა თუ არა, მე თანამშრომლობაზე კითხეთ ქალბატონო ანა, თანამშრომლობაზე. ხო, თანამშრომლობა პრეზიდენტ მაკაც ხაზგასმი თქვა და ძალიან სწორია. მე ვფიქრობ, რომ ის ვერ მოუწოდებს ოპოზიციას და ეს არ არის მისი როლი, რომ ძა როგორ უნდა დაჯგუფდეს ოპოზიციას. კი ბატონო, მადლობა ქალბატონო ანა. თან არასაჯაროდ ისაუბროს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მან ისაუბრა იმ პროცესის იმ ჯანსაღდა პოლიტიკური ეთიკის. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ეს. ქართული ოცნება რომ ანადგურებს პოლიტიკურ ეთიკას, ეს არ ნიშნავს რომ ჩვენც უნდა გავანადგუროთ პირიქით. ჩვენ განსხვავებული სტანდარტი უნდა ვაჩვენოთ. ლელო, კი ბატონო, მადლობა ქალბატონო ანა, უნდა დაგემშვიდობოთ. ეს სულისკვეთება გაძლიერდება. მადლობა, მადლობა ანა ნაცრიშვილს.